მოგესალმებით, ეს მესამე ლიტერატურული ჭრა ვეკუას ბიბლიოთეკა, სადაც დღეს ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი დაგეხმარებათ თქვენთვის სასროლი წიგნის შერჩევაში და ისაუბრებს თავის საყვარელ წიგნზე. ნოველა მცირე ეპიკური ჟანრის, როგორც დამოუკიდებელი ჟანრი ჩაისახა და განვითარდა იტალიაში მე-14 მე-15 საუკუნეებში, შემდეგ კი გავრცელდა მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში. ნოველასთვის დამახასიათებელია მარტივი სიუჟეტი, პერსონაჟთა სიმცირე. კვანჯის შეკვრა და გახსნა მალევე ხდება, ხოლო ფინალი, რომელიც ხშირად მოულოდნელი შედეგით ხასიათდება, მკითხველის მძაფრ ემოციებს იწვევს. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა უთხრა ვეკუატივის შესანიშნავი გადაცემებისთვის და საუკეთესო რუბრიკებისთვის. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და ჩვენი სკოლის მოსწავლეებს წიგნების თაროს მე-9 სასკოლო სეზონში ვუსურებ წარმატებებს. რაც შეეხება ჩემს საყვარელ ნაწარმოებს, ბავშვობიდანვე გამორჩეულად მიყვარს ნოდარ დუმბაძე. ვიქნებოდი მე-7 ან მე-8 კლასში, როდესაც მისი რამოდენიმე ნაწარმოები წავიკითხე, იმდენად მოვინუსხე, რომ მე და ჩემმა რამოდენიმე კლასელმა სახშიც კი მივაკითხეთ მას. მაშინ ახალი გარდაცვლილი იყო ის და ეხაც მახსოვს კარებში მდგარი გაოცებული მისი მეუღლე, როდესაც ჩვენ დავინახა, ჩვენ ამხსენით, რომ ძალიან მოგწონდა მისი შემოქმედება და გვინდოდა ის სამუშაო გარემოს ნახვა, სადაც ის წერდა. Ну, რა თქმა უნდა, მიგვიღო, დაგვათვალიერებინა მისი მაგიდა. ეხლაც მახსოვს კედლებზე გამოფენილი პერსონაჟების სურათები, მისი ნაწარმოებების მიხედვით გადაღებული ფილმებიდან, ეს იმასწინძლა მისმა მეუღლემ და გამოგვაცილა. ნოდარ დუმბაძე მზიანი გულის მწერალს უწოდებდნენ და ნამდვილად ასეა მის ყველა ნაწარმოებს მზედა სითფო დახვება თან. მე გამოვარჩევდი მარადისობის კანონს. აქ ნაწარმოებში ლაპარაკია, ანუ თავარი მოქმედი გმირი არის მწერალი ბაჩანა რამიშვილი, რომელიც ძალიან შეუპოვრად ებრძვის მაშინდელ საზოგადოებაში გამეფებულ მანკიერებებს და სწორედ ამ ბოროტებასთან ჭიდილში მას ემართება გულის შეტევა და აღმოჩნდება საავადმყოფოში და ამ საავადმყოფოს მძიმე კედლებში ის თავის ცხოვრებას გადაავლებს თვალს და აღმოაჩენს მარადისობის კანონს, რომელსაც თავის ექიმს გაანდობს და ამ მარადისობის კანონის არსი მდგომარეობს შემდეგში, რომ ადამიანის სული არის ძალიან მძიმე, იმდენად მძიმე, რომ ერთ ადამიანს მისი ტარება არ შეუძლია და რადგან თან ვიდრე ცოცხლები ვართ, ადამიანებმა ერთმანეთს ხელი უნდა შევაშველოთ, რომ ერთმანეთის სულები უკდავყოთ. მე თქვენი, თქვენ ჩემი, სხვა მსხვისი და ესე უნდა ხდებოდეს მარადიულად, რამე თუ იმ სხვის გარდაცვალების შემდეგ ამ დედამიწაზე არ აღმოჩნდეთ მარტონი. აი ეს არის მარადისობის კანონის მთელი არსი: სითფო, სიყვარული, გულწრფელობა, ზრუნველობა, სათნოება დასდევს ნოდარ დუმბაძის შემოქმედებას და ეს არის მისი მთავარი მარადისობის კანონი. მე გირჩევდით წაიკითხოთ ეს წიგნი და ვეცადოთ, რომ ყველა ერთად ცხოვრებაში გამოვიყენოთ ის მარადისობის კანონი, რომელიც ნოდარ დუმბაძემ გამოიხილა.